ომი რომ დაიწყო სამთვიან სტაჟირებაზე ვიყავი ამერიკაში. სამსახურიდან გამიშვეს ივნისში. მე კიდე ისეთ ქალაქში ვცხოვრობდი, რომ გარეთ გასვლა მიხაროდეს. სახლში ვერ ჩერდებოდი და სულ გარეთ გავრბოდე. რამე ხარ გაი კოჩებზე? მართლა? კარგი შეთანხმით აბა. დროი. ყველიდან მუშაობას ვიწყებ. დილისშვის ნახევარზე ქალაქიდან გავდივართ. სამი წელი ერთ სამსახურში. თელი ცხოვრება ხო გიცნობა რა. იგი პატარები რომ იყავით ყველაფერი მარტივი იყო. ისე რას წარმოვიდგენდი როდესმე თუ უმუშევარი დარჩებოდი?